გირჩი 36 ნომერია ბიულეტენში ალექ ბატონი ალექსანდრე რაქვიაშვილია მობრძანებული საღამოშიდობის და მადლობა მობრძანებისთვის ქართული ოცნება 41 ნომრით იქნება ბიულეტენში ბატონი გივი მიქანაძეა წარმოდგენილი საღამოშიდობის მადლობა თქვენს მობრძანებისათვის ესე იგი დავიწყოთ მე მგონი მზად ვართ ყოველ ჯერზე არჩენებზე თქვენ ძირფას ამორჩელო გეუბნებიათ რომ არჩევანი მარტივია აგრეს ბოროტი ძალა აგრეს სიკეთე და არი ფიქრო და ესე გააკეთე არჩევანი ხან როგორ ლანძღავენ ერთმანეთს ხან როგორ და 30 წელია სიძულვილზე დგას მთელი ჩვენი პოლიტიკა და ახლა ერთი არ იცვლება საბოლოო ჯამში ერთ ბელადს მეორე ბელადზე ჩავანაცლებ და მე გვიკვირს რატომ ყავს ეს ბელადი რატომ გაფუჭდა რატომ არაკეთებს იმასაც დაკვირდა და ასე შემდეგ და ჩვენ გვპირდებით რომ აი ეს 30 წლიანი გაურკვევლობა რომის გამოს რამდენიმე თაობა უკვე გადაყვა ფაქტობრივად ჩვენი ქვეყნის დავასრულოთ და ვიფიქროთ რომ ვიცხოვროთ დიდარ ქვეყანაში სამართლიან ქვეყანაში და ერთადერთი პარტია ვართ რომელიც გთავაზობთ როგორც გამდიდრების გზებს ასევე სამართლიანი სასამართლო და ზოგადად სამართლიანი წესრიგის მოწყობის გზებს ამიტომ თუ გინდათ რომ დასრულდეს ეს 30-წელი დაპირისპირება აერჩიეთ გირჩი და შევხედოთ მომავალს ერთად მადლობა ბატონ ალექსანდრე ბატონ გივი თქვენი ინსტიტუტი ჩავრთოთ ის წამზომი ხელა ხო? დაიწყეთ ბოლომდე. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მივესალმები ჩვენს საზოგადოებას. რამდენიმე დღეში ჩვენ გვაქვს უმნიშვნელოვანესი დღე, რომელმაც უნდა განსაზღვროს ჩვენი პოლიტიკის, ჩვენი ქვეყნის შემდგომი 4 წლის მნიშვნელობა. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს ამომრჩეველს დიდი მადლობა გადაუხადო იმ ნდობისთვის, რომლითაც ჩვენ ერთობლივი ძალის ხმევით ვართ ის პირველი ხელისუფლება, რომელმაც დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ შევინარჩუნეთ მშვიდობა და სტაბილურობა, რომელიც ორიენტირებულია განვითარებაზე და იმ ისტორიული მიზნის მიღწევაზე, რასაც ევროპულ ოჯახში კუთვნილი ადგილის დამკვიდრება ჰქვია. ჩვენ ვართ ის ხელისუფლება, რომელმაც საზოგადოებასთან ერთად შეძლო ყველაზე ხელშესახები შედეგების მიღწევა ევროინტეგრაციის გზაზე და დააგარწმუნოთ მინდა, რომ ეს გზა აუცილებლად გაგრძელდება და ჩვენ ერთობლივად აუცილებლად ახლო მომავალში დავიმკვიდრებთ ადგილს იქ, სადაც რეალურად ჩვენი ადგილი ყოველთვის იყო და არის ევროპაში. კი ბატონ. მადლობა ბატონ გივი. გადავიდეთ ახლა კითხვა-პასუხის რეჟიმზე. მე ბევრ დროს არ დაგაკარგინებთ ხოლმე ბოლო ორი არჩევნების განმავლობაში ადგილობრივ თვით ობიექტურად რო ვთქვა საელექტორალური შედეგი თქვენი შემცირდა კიდეს თქვენ იყავით პარლამენტში ის პარტია რომელიც ხშირად საუბრობდა ბარიერის დაწევაზე თუმცა ბარიერი არ 5%-იანი ერთი ნაწილი ჩემი კითხვისა შეეხება იმას რა შანსი გაქვთ ბარიერის გადალახვის და მეორე ნაწილი იგივე არის რა არის ის ძირითადი პრინციპები რომელსაც მოითხოვთ იმისთვის რომ თუ თქვა რომელიმე ჯგუფს დასჭირდება თქვენი თანამონაწილეობა კოალიციაში რას დააყენებთ პირობად ან რა იქნება თქვენი ძირითადი წინაპირობა ამისთვის იმდენად რამდენად ქართულ ხალხს მოუნდება რომ დიდარ და სამართლიან საზოგადოებაში ისხოროს იმდენად გაიზრდება ჩვენი შანსები რომ ჩვენ არამარტო ბარიერი გადავლახოთ არამედ რომ ჩვენს გარეშე პრემიერ-მინისტრი არ ინიშნებოდეს ეს არის ჩვენი პოლიტიკური მიზანი მე არ შევალკ მარჩელობაში იმაში რა შანსები აქვს ამა თუ იმ პარტიას ჩვენს ჩათვლით მე მგონი ჩვენ დიდი ხანია დარწმუნებული ვართ რომ ქართული ხალხი სწორ არჩევანს გააკეთებს და ერთ-ერთი პარტია ვართ რომელიც ქართული ხალხის იმედად გადის და არა დიდი ფულის ან რაღაც სხვა სხვა ფარველების ხარჯზე და მალევე გავარკვევთ ამ ყველაფერს და რატომ გვინდა რომ ეს მოხდეს და რა არის მიზანი საბოლოოში განაპირობებს ამის გამდიდრება და სამართლიანი საზოგადოებისკენ მისწრაფვა განაპირობებს როგორ მოიქცევთ შემდეგ პარლამენტში. იმიტომ რომ ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა პერსონიფიკაციას არ ვაკეთებ და არ აქვს მნიშვნელობა ვინ რა ადამიანი იყო, რას აკეთებ და წარსულში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ სამართლიანი სასამართლო კონდეს. რომ ქონება მე სახელმწიფო საკუთრებაშია თანაბრად დაურიგდეს ხალხს და ხალხი გამდიდრდეს რომ არ ქონდეს მაღალი ფასების და ფასების სტაფიზმის პრობლემა და ვინც ამაში წამოყვება დაგვეხმარება სასამართლოს რეფორმაში დიდ პრივატიზაციაში და ხალხის გამდიდრებაში იმათან ზატოთ შეკრათ კოალიცია და ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს როგორც ქართული ოცნება როგორც ნებისმიერი სხვა პარტია იმიტომ რომ ჩემი აზრით ნამდვილი პროდასალურობა გადის ზუსტად ამ ორ ფუნდამენტურ საკითხზე რომ ეს ქვეყანა ჩვენი იყოს პირდაპირი გაგებით ეხა სახელმწიფო საკუთრებაში 90% ამ ქვეყნის ევროპელების და ამერიკელების განსხვავებით და მეორე ჩვენ მქონდა შესაძლებლობა სამართლიანობა ვიპოვოთ და სასამართლო რეფორმა რომელიც არა დაარჩატა და ჩვენ ქვეყანაში საბოლოო ჯამში თავარი დაბრკოლება ევროინტეგრაციის გზაზე და ნატოში ინტეგრაციის გზაზე ამიტომ თუ
ჩვენ პარლამენტში გამოჩნდებიან ის ადამიანები, ვინცაც უნდა მართლა სასამართლო რეფორმა და განდიდრება, ჩვენ მათთან შევკრათ კოალიციას. თუ ასეთი არ აღმოჩნდება, ჩვენ მზად ვიქნებით, რომ კოალიცია არავითარ შევკრათ, პოლიტიკური კრიზისი გამოიწვიოთ და კიდევ უფრო მეტი მანდატი შევდეთ მომდევნო პარლამენტში. კი ბატონო, მადლობა ბატონო ალექსანდრე, ბატონო გივი. თქვენი საარჩევნო სტრატეგია ძირითადად ეფუძნება იმას, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღება გსურთ. და აქ წარმოშოვანია მათ შორის იმის განსაზღვრა, ეს გულისხმობს 2/3-ს, იმიტომ რომ ესეც საკონსტიტუციო უმრავლესობა, თუ გავითვალისწინებთ ორი მოწვევის პარლამენტის აუცილებლობას საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის და ასევე 113. ერთის მხრივ ეს არის საინტერესო თუ რას გულისხმობთ, როცა საკონსტიტუციო უმრავლესობას უმიზნებთ, ანუ ერთ მოწვევაში გსურთ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელების შესაძლებლობა გქონდეთ, თუ როგორ. და მეორე, ამასთან ერთად თემატიკა, რომელსაც თქვენ უკავშირებთ საკონსტიტუციო ცვლილებებს, ანუ რა ტიპის თემატიკასაც აყენებთ, რისთვის გსურთ საკონსტიტუციო უმრავლესობა, არ ფიქრობთ, რომ საჭიროებს უფრო, ასე ვთქვათ, ფართო კონსენსუს, მათ შორის პარტიულ კონსენსუს თუ საზოგადოებრივ კონსენსუს და არა ვთქვათ ერთ პარტიულ საკონსტიტუციო გადაწყვეტას? თქვენი ორი წუთი გასულა. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ცალსახად გვინდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან რეალისტური ამბიცია ამ განაცხადზე საკონსტიტუციო უმრავლესობასთან დაკავშირებით და ამ ამბიციას ამყარებს ის რეიტინგები და ის წინასაარჩევნო გამოკითხვები, რომლითაც ქართული ოცნება დამაჯერებლად იგებს 26 ოქტომბრის არჩევნებს საზოგადოების მართლაც უდიდესი ნაწილის მხარდაჭერით. ჩვენ ღიად განვაცხადეთ ის მიზნები, რისთვისაც გვესაჭიროება ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა. რა თქმა უნდა, ჩვენ ორიენტირი გვაქვს იმ საკონსტიტუციო უმრავლესობაზე, რომელიც მე-11 მოწვევის პარლამენტშივე მოგვცემს შესაძლებლობას, რომ ის ძირეული და მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის აუცილებელი საკონსტიტუციო რეფორმები გავატაროთ 4-ვე მიმართულებით, რასაც მე ახლა არ ჩამოვთვლით დროის სიმცირიდან გამომდინარე. რაც მოგცემს შესაძლებლობას იმისა, რომ ქვეყანამ უფრო სწრაფ განვითარებას შეძლო სწრაფი განვითარება და ამ კონტექსტიდან გამომდინარე, როდესაც თქვენ კითხვას მისვავთ, ფაქტი არის, რომ ჩვენ რეალურად ვხედავთ საზოგადოების მხრიდან მხარდაჭერას და ლეგიტიმურობას იმ პროცესებზე, რომელიც სწორედ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიზნებთან არის დაკავშირებული. შესაბამისად, ჩვენი მზაობა არის და ჩვენი ყოველთვის ხედვა იყო, რომ საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე ვიმოქმედოთ და საზოგადოებასთან შეთანხმებით განვახორციელოთ კონკრეტული ნაბიჯები და ის დაკვეთა, რომელიც საზოგადოების უმრავლესობიდან, უდიდესი უმრავლესობიდან მოდის, ჩვენ გვაქვს ყველანაირი შესაძლებლობა, უნარი და ძალისხმევა იმისა, რომ ის აღვასრულოთ და ჩვენი მიზანი არის, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის ფორმატში მე-11 მოწვევის პარლამენტშივე ეს ძირეული ცვლილებები განხორციელდეს. გადავდივარ შემდეგ რაუნდზე. ბატონო ალექსანდრე, ეს თქვენგან უნდა დავიწყოთ ეს რაუნდი, ასე ვთქვათ. აქ მოგეხსენებათ, რომ წინა საარჩევნოთ ერთ-ერთი ესეთი ძალიან აქტიური თემა იყო ეგრეთ წოდებული ქართული ქარტია, რომელიც პრეზიდენტმა შემოგთავაზა. მისი მნიშვნელობა თუ ინტერესი ამ საკითხის მიმართ, რა თქმა უნდა, განსაზღვრულია იმით, რომ ის გულისხმობს პოსტსაარჩევნო განვითარებას, რა იქნება შემდეგ. და როგორც თუ არ ვცდები, გუშინ წინ პრეზიდენტმა განაცხადა, ქარტიას ხარს უჭერს ევროკავშირის ელჩი და შესაბამისად უნდა ვივარაუდოთ, რომ მას ამის მანდატი ჰქონდა ელჩს ევროკავშირისგან და შესაბამისად სავარაუდოდ ევროკავშირიც უჭერს მხარს ამ ქარტიას. თქვენი პარტია არ შეუერთდა ამ ქარტიას, არ ხართ ხელის მომწერი ამ ქარტიისა და როგორ უნდა ვივარაუდოთ, ხომ არ არის შესაძლებელი, რომ მას შემდეგ, რაც იმის მიუხედავად, რომ ვთქვათ, ევროკავშირში ინტეგრაციას უჭერთ ხარს, ამ ქარტიას არ შეერთები ხარ და ხომ არ უნდა ვივარაუდოთ, რომ ევროკავშირის აი ეს მხარდაჭერა, ვთქვათ, ამ დოკუმენტის მიმართ შეიძლება გახდეს საფუძველი, რომ არჩევნებამდე დარჩენილ რამდენიმე დღეში მხარი დაუჭიროთ ამას ყველაფერს, ან თუნდაც მერე დაუჭიროთ ხარი, მერე შეუერთდეთ ამ პროცესს? ქარტია ზოგადად არის უარგისი დოკუმენტი და თავიდანვე, როცა ამ მუშაობა დაიწყო, ჩვენ შევთავაზეთ პრეზიდენტს, რომ დისკუსიები და დებატები ყოფილიყო, იმიტომ რომ თუ ევროპა რამეს ნიშნავს, ნიშნავს მრავალფეროვნებას, მათ შორის განსხვავებულას და რაღაც დოკუმენტი რო იქნება, ეს უნდა იყოს დისკუსიების შედეგი, დებატების შედეგი, თუ ეს დოკუმენტი მართლა ამ დოკუმენტის მიზანია გაერთიანება.
ამასობაში ჩვენ არ უყურებთ ევროპას როგორც აი ყარ მოცემულობას. ევროპაში არის ძალიან კარგი რაღაცები, როგორც კერძო საკუთრება, სიტყვის თავისუფლება, სამართლის სასამართლო, მაგრამ არის ისაც, უბრალოდ მავნებლობა და არ უნდა გადმოვიღო და ჩვენი ტვინი უნდა გქონდეს, ჩვენი რაღაც ღირებულებები უნდა გქონდეს, რომ როცა შეხედავ ამ მრავალფეროვან ევროპას, რომელსაც შვედეთი ძალიან განსხვავდება საბერძნეთისგან, რომელსაც განსხვავდება ძალიან პორტუგალიისგან და ასე შემდეგ, ყველა სხვანაირი წესრიგი აქვს, არა ერთი ცენტრალიზებული. ჩვენ და შეხედოთ ამ ევროპას როგორც შესაძლებლობას გადმოვიტანოთ ის რაც მართლა ღირებულია. და ეს მათ შორის გულისხმობს იმას, რომ შეიძლება თუნდაც ევროკავშირის ელჩი თუ ასეთ შეფასებას აკეთებს ამ ქარტის, ცდება უბრალოდ და ჩვენ უნდა შევძლოთ რომ დავასაბუთოთ ჩვენი პოზიციები. ამიტომ ქარტია როგორც ასეთი, მე მგონი უბრალოდ საერთოდ შანსი არ აქვს რომ განხორციელდეს, რომ ოპოზიციამ ჯამში მოვიგოთ. უბრალოდ მე დარწმუნებული ვარ, რომ პარტიები, რომელიც იქ ხელი მოაწერეს, არ დაეთანხმებიან, რომ სხვა დაუნიშნოს პრემიერ-მინისტრი, სხვა თუ არაფერი. მაგრამ რას თავი პრობლემა არის, რომ დღემდე მიუხედავად ისო ევროინტეგრაცია მთავარი პოლიტიკური საკითხია ჩვენ ქვეყანაში, არ დაგვიწყია ღია განხილვა, ვინ რას გულისხმობს ევროპაში და რა არის მართლა ევროპული ღირებულებები. მაგალითად, ჩემი აზრით მინიმალური ხელფასი და შრომის კოდექსი ეს არის ევროპული ღირებულებები და ეს უშლის ხელს ევროპას განვითარებაში და კერძო საკუთრება და სამართლიანი სასამართლო ეს ნამდვილი ევროპული ღირებულებებია და აი ეს დისკუსია რომ შემდგარიყო შეიძლება ჩვენ გვეპოვა რამე ისეთი საერთო იდეების რაღაც კორპუსი რომელსაც ყველა დათანხმდებოდა და რომელსაც ვიხელმძღვანელებდით მაგრამ სამწუხაროდ ეს დებატები საჩვენებს რომ საზოგადოების და პოლიტიკოსების დიდი ნაწილი არ არის ზად ღია დისკუსიებს. კი ბატონო, მადლობა ბატონო ალექსანდრე. ბატონო, ჩემს მიერ ხსენებული ფაქტორი, ანუ ევროკავშირის ელჩის, მინიმუმ ელჩის ხარდაჭერა, ვთქვათ, ამ დოკუმენტთან მიმართებაში, როგორც ამას აცხადებს ქვეყნის პრეზიდენტი, ხომ არ ფიქრობთ, რომ და ასე ვთქვათ, ძირითადი პარტიების მიერ ამ ქარტიაზე ხელის მოწერა, ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს აქცევს ქარტიას თქვენს ძირითად ოპონენტად, ანუ ზოგადად ამ ერთობას და ამ იდეას აქცევს თქვენს ძირითად ოპონენტად? დავიწყოთ იმით, რომ ქარტია არის ანტიკონსტიტუციური. გამომდინარე იქიდან, რომ პრეზიდენტს არანაირი უფლებამოსილება არ აქვს კონსტიტუციით, რომ მსგავსი დოკუმენტი ან მსგავსი ჩარევა მის კომპეტენციას არ ეხება, თავრობის დაკომპლექტებაში მონაწილეობა, ეს ყველასთვის კარგად ცნობილია. თუმცა ჩვენ მივეჩვიეთ, რომ სალომე ზურაბიშვილი უხეშად და უკვე სისტემატიურად არღვევს კონსტიტუციას. სწორედ ამიტომ ჩვენ ხელმეორედ დავიწყეთ იმპიჩმენტის პროცედურა და შესაბამისად გვაქვს რეალური მოლოდინი იმისა, რომ როგორც კი მე-11 მოწვევის პარლამენტი შეიკრიბება, სადაც ქართულოცნებას ექნება საკონსტიტუციო უმრავლესობა, მიუხედავად იმისა, რომ მისი მანდატის ამოწურვამდე სულ რაღაც ერთი კვირა 10 დღე იქნება დარჩენილი, ის იქნება იმპიჩმენტის წესით გადაყენებული, დაკავებული თანამდებობიდან. ეს მნიშვნელოვანია როგორც სამართლებრივ ჭრილში, ასევე პოლიტიკური კონტექსტიდან. რაც შეეხება ევროკავშირის ელჩის პოზიციას აღნიშნულთან დაკავშირებით, ჩვენ ნახეთ, რომ სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებული განცხადება მორიგი სიცრუის ტირაჟირება იყო, გამომდინარე იქიდან, რომ შემდგომში ევროკავშირის საელჩოსთვის გაგზავნილ შეკითხვაზე საელჩომ მოიწერა პასუხი, სადაც ძალიან ნათლად ახსენა იმის თაობაზე, რომ ასე ვთქვათ, ის არც ერთი პარტიის მომხრე ან მხარდამჭერი არ არის და შესაბამისად ამით კიდევ ერთხელ გაცხადდა, რომ სალომე ზურაბიშვილი, რომელიც მთლიანად გადართული არის ოპოზიციის მხარდასაჭერად და მართველი გუნდის დისკრედიტაციისთვის, არის წამსვლელი ყველაფერზე, მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ იმ კონკრეტულ მიზანს მიაღწიოს, რასაც ქვია, რომ როგორმე დააზიანოს ქართველი ამომრჩევლის თვალში და საერთაშორისო პარტნიორებში საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობით ლეგიტიმურად არჩეული ხელისუფლება. შესაბამისად, ეს ქარტია აბსოლუტურად არაფრის მომტანი არაა და არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, მას არც უწერია რეალობაში განხორციელება. კი ბატონო, მადლობა ბატონებო. მე მგონი ჩვენ მივედით იმ რაუნდთან, სადაც თქვენ უნდა დაუსვათ ერთმანეთს კითხვები. ბატონო ალექსანდრე, თქვენი რიგია, აირჩიოთ ადრესატი. ბატონ გივის კითხვა. თქვენ ერთ-ერთი წინა საარჩევნოს დაპირება თუ პოზიცია არის, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, რაც ფაქტობრივად ასია, მაგრამ ეს გამოწვეულია რუსეთ-უკრაინის ომით, იმიტომ რომ რუსეთის უნდა შემოვიდა ფული, ემიგრაცია და გაზრდილი გვაქვს ვაჭრობა, მათ შორის ირიბად მესამე ქვეყნების გავლით რუსეთთან. ეს არის ამ ეკონომიკური ზრდის წყარო. და თქვენ ამბობთ, რომ ეს თქვენი დამსახურებაა და შეგიძლიათ მოიყვანოთ ერთი მაგალითი რამე მნიშვნელოვანი ეკონომიკური რეფორმის, რამაც გამოიწვია ეს ეკონომიკური ზრდა, თუ გონიათ, რომ ეს თქვენი დამსახურებით ხდება ყველაფერი? ბატონო, ერთი ორი წუთი გაქვთ. ვერ დავეთანხმები ბატონ სანდროს იმ შეფასებაში, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ
რაღაც რუსული შემოდინებით გაზრდილი ეკონომიკა. მოცემულობა გვეუბნება იმას, რომ ქვეყნის მნიშვნელობა დღითი დღე იზრდება მსოფლიო რუკაზე. ეკონომიკური წინსვლა მართლაც თვალნათელია და შედეგები ხელშესახები და წლიდან წლამდე ჩვენ გვაქვს ორ ნიშნულიანი ეკონომიკური ზრდა. ჩვენ ვაპირებთ, რომ წლევანდელი წელი და ამისი ყველანაირი რეალური შესაძლებლობა არის, რომ დავამთავროთ 90 მილიარდიანი ეკონომიკით და შემდეგი 4 წელიწადში ეს ეკონომიკა გაიზარდოს 120 მილიარდამდე. ამ კუთხით მიმდინარეობს ყველანაირი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება და დაწყებული ტურიზმიდან ასევე გაგრძელებული ტრანსპორტით თუ სხვა ნებისმიერი დარგით, ამისთვის კეთდება სწორედ ის მაგისტრალური გზები, რომელიც გამტარიანობას უფრო აძლიერებს. ამისთვის არის მოლაპარაკებები, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ სხვადასხვა ქვეყნის ინვესტორები შემოვიდნენ. ამისთვის დავიწყეთ და ჩვენ კონსტიტუციაში გამომყარეთ და დავწერეთ ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობა, რომელიც ფაქტიურად უკვე საწყის ფაზაში არის და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ მიუთითებს ქვეყნის სწორ და პრაგმატულ ეკონომიკურ პოლიტიკაზე, ხელისუფლების სწორ და პრაგმატულ პოლიტიკაზე, რომელიც სწორედ ამ ხელშესახებ შედეგებს იძლევა. ამიტომ ის განცხადება, რასაც თქვენ აკეთებთ, რომ ეს მხოლოდ ამ ფაქტორებით იყო გამოწვეული, აბსოლუტურად მიუღებელია და ვერ დაგეთანხმებით და იმასაც გეტყვით, რომ საქართველო აკეთებს ბაზრის დივერსიფიცირებას. თქვენ ხედავთ ალბათ მონაცემებით, რომ ექსპორტი არის საკმაოდ გაზრდილი და დივერსიფიცირება სხვადასხვა ქვეყნებთან მიმართებაში ასევე გაზრდილი არის, ისევე როგორც პირდაპირი ინვესტიციების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. ამიტომ ის განცხადება, რომ ეს თურმე მხოლოდ ამ ფაქტორებზე არის დამოკიდებული, აბსოლუტურად მიუღებელი და არასწორია. თქვენი 30 წამი იმისთვის, რომ გამოეხმაუროთ ამ. ჩემი კითხვა იყო რეფორმებზე, იმიტომ რომ სიამდვილეში ანაკლი სპორტის დაანონსება არ გამოიწვევს ორნიშნა ეკონომიკური ზრდას. გზები სულ შენდება და თქვენც აშნებით, მაგრამ რაღა მაინდამაინც ომის დაწყების შემდეგ დაგვეწყო ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და რატომ მაშინ, აი ესე 16-ში, 17-ში, 18-ში რატომ არ ქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა? სიამდვილეში ამ თელ პერიოდში ერთი რეალური რეფორმა არ ჩაგიტარებია და იმისაც ადრე ჩვენ აზრე დაგვეწყო გამდიდრება, უბრალოდ პარაზიტირებს რუსეთ-უკრაინის ომზე. ბატონ გივი, ერთი წუთი გამოხმაურება. რა თქმა უნდა, არ გავიზიარებ, იმიტომ რომ აბსოლუტურად უსაფუძვლო არის ეს განცხადება. მარტივად რომ ვთქვათ, რუსული აგრესია უკრაინაში დაიწყო 2022 წლის თებერვალში, მაშინ როდესაც 2021 წლის დეკემბერი ჩვენ უკვე ორნიშნა ეკონომიკური ზრდით დავასრულეთ. მაშინ ხომ არ იყო ეს საომარი მოქმედება უკრაინაში? შესაბამისად, ჩვენ სწრაფადვე გამოვედით პოსტპანდემიური პერიოდიდან და ძალიან, ასე ვთქვათ, მოკლე პერიოდში შევძელით ის, რომ ეკონომიკური აღდგენა კი არა, წინსვლაც განგვეხორციელებინა და თუ გახსოვთ, ბატონო ალექსანდრე, 10% იყო იმ წელიწადს, თუ 10.3%, შეიძლება მცირედი, ასე ვთქვათ, მაგრამ ორნიშნა იყო ცალსახად 2021 წლის ეკონომიკური პარამეტრები. კი ბატონო. ბატონო ალექსანდრე, თქვენ წეღან ახსენეთ გარკვეულ ნაწილში ერთის მხრივ რაღაც ნაწილი, რაც მოგწონთ ევროკავშირის შიგნით და ევროპის ევროპულ ღირებულებებში და მეორე ნაწილი, რაც არ მოგწონთ, ხო? მე წეღან დრაგის რეპორტი როცა ვახსენებ, დრაგის რეპორტი შეიძლება მაყურებელმა არ იცოდეს, ამიტომ ვიტყვი ის. ერთი პერიოდი ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი იყო, მოგეხსენებათ, ევროპის და ეს დავალება, მან ამ ანგარიშის დავალება მიიღო ურსულა ფონ დერ ლაიენისგან და აი ეს რაღაც პერიოდი დაჭირდა ამას ყველაფერს, ულახლახანს იყო გამოქვეყნებული. ამ რეპორტში ერთის მხრივ საუბარია იმაზე, რომ გარკვეული რეგულაციები უნდა შემცირდეს, რომელიც არსებობს და რომელიც ხელს უშლის ევროპულ ინდუსტრიას განვითარებას და კონკურენტუნარიანობაშიც უშლის ხელს ჩინეთთან, იქნება თუ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. მაგრამ მეორეს მხრივ იყო საკმაოდ სერიოზული საუბარი იმაზე, რომ უამრავი ინვესტიცია უნდა განახორციელოს ცენტრალიზებულად ბრიუსელმა, ასე ვთქვათ, რომელიც კოლექტიურად, ესე ვთქვათ, ევროპული ქვეყნებიდან, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტებიდან იქნება წამოსული, ხო? ამ მოცემულობაში, აი ამ ვითარებაში და მათ შორის ეს რეგულაციები ზოგადად საერთოდ არ უქმდება და ასე შემდეგ. ანუ თქვენი ღირებულებიდან გამომდინარე, არ შეიძლებოდა რომ მხოლოდ თქვენს პარტიას ესაუბრო მხოლოდ ნატოში ინტეგრაციაზე, რატომ ამბობთ? იმიტომ რომ თქვენ არაერთხელ გითქვამთ, რომ ევროკავშირი მათ შორის უსაფრთხოების ელემენტია, ჩვენი მოჯახის წევრი უნდა იყოს. არ შეიძლება რომ თქვენ მაგალითად გესაუბრეთ არა ევროკავშირში ინტეგრაციაზე, სადაც რეგულაციები, სადაც შეიძლება სახელმწიფო ხარჯვა და ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, პროტექციონისტული ეკონომიკის საუბრები დღემდე აქტუალურია
там холод НАТОში ინტეგრაციაზე გესაუბრეთ, რომელიც მხოლოდ უსაფრთხოებაზე იქნებოდა ორიენტირებული. Პრიორიტეტში სიტუაცია იმგვარია, რომ ევროინტეგრაციაზე გადის ნატოში ინტეგრაცია, თუმცა დაგეთახმებით ნატოში ნატოში ინტეგრაცია ბევრად უფრო ღირებულია და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი პრობლემა უსაფრთხოების პრობლემაა. ამიტომ ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ არჩევანს ვაკეთებთ, უნდა გვესმოდეს, რომ კი ევროინტეგრაცია შეიძლება მოყვებოდეს თავისი რაღაც პრობლემური საკითხების, მაგრამ სიკეთე რომ უნდა ჩვენ ვიღებთ, ის ფუნდამენტური ღირებულებიდან გამომდინარე, თუნდაც ეს სამართლიანი სასამართლოს კერო საკუთრებას ან იგივე უსაფრთხოების გარანტიები რომ ბუნებრივად გაიზრდება თუ ჩვენ მივახცეთ წარმატებას ამ გზაზე, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ის რაღაც პრობლემები რომელიც დაგხვდება, მაგრამ ამასთან თუ გადავხედავთ როგორ ქვეყნები როგორ შედიოდნენ ევროკავშირში, როგორ ხდებოდა მათი გაწევრიანება, ყოველას ჰქონდა შესაძლებლობა სწორად ევაჭრათ, გამოევაჭრათ თავისთვის უკეთესი პირობები და არ დაეთმოთ ის, რაც მათთვის მნიშვნელოვანი ღირებული იყო. და ჩვენ რეალობაში უფრო სწორად ქართულოსნება პირიქით მოიქცა და ფაქტობრივად თავზე ავიკიდეთ ის ვალდებულები, რომელიც არ გჭირდება, რომელიც გვაზიანებს და მთავარი სასამართლო რეფორმა, საკერო საკუთრება და შემდეგ არ გავაკეთეთ. მაგალითისთვის, სიგარეტის აქციზი, რომელიც 26 წლამდე ჰქონდა ვადა, რომ გაგვეზარდა, გაზარდეს ლამის 19 წელს თავიდან ბოლომდე და ღარიბი ხალხი კიდევ უფრო მეტად გააღარიბეს. სასამართლო რეფორმა რო არ ჩატარდა საბოლოო ჯამში, ეს არის მიზეზი, რატომ გაგვიფუჭდა ურთიერთობა ევროპელებთან და ამერიკელებთან და რამას მოყვეთელი ეს პოლიტიკური კრიზისი, რომელიც ამ წელს გაზაფხულზე ჩვენ ნახეთ. ამიტომ საბოლოო ჯამში ჩვენ პრინციპულად უნდა შევცვალოთ ჩვენი დამოკიდებულება ევროკავშირთან, ევროკავშირ ინტეგრაციაში, იმიტომ რომ მთავარი არის ფუნდამენტური ღირებულებები და ის რაც რეგულაციები მოყვება გასაგებია. სიგარეტის აქციის გამო ევროინტეგრაციას ზე უარს არავინ არ იტყვის, მაგრამ რაც შეგვიძლია ჩვენ უნდა მაქსიმალურად გამოვაჭროთ, რომ სწრაფად გამდიდეთ და მერე როცა გამდიდები, შეიძლება ის ფუფუნებას გავაკეთოთ, როგორც ასე ეკოლოგიური რეგულაციები და სხვა რეგულაციები, რომელიც ევროპას აქვს და რომელიც თუ გვაიზრდებენ, რა გავაკეთოთ, მაგრამ თავარია მივიღოთ ის სიკეთეები, რომელსაც ევროკავშირს მოყვება. კი ბატონო. ბატონგი, ბოლო პერიოდში გარკვეული კრიტიკა თქვენი მხრიდან, ოცნების მხრიდან ევრო, ისე ვთქვათ, მოდით ასე დავარქვათ, თქვენ ამას უწოდებთ ხოლმე ხშირად ევრო პარლამენტარები, ევრო პოლიტიკოსების მიმართ, ევროკავშირის წარმომადგენელ პოლიტიკოსების მიმართ და არა ინსტიტუციის მიმართ. თუმცა მეორე მხრიდან თუ შევხედავთ, ისინი ჩემი აზრით, მე ესეთი შტაბიჭდილება მიჩება, რომ ისინი ამას იღებენ როგორც ევროკავშირის კრიტიკას. მათი განცხადებები ამაზე უცხობს, როდესაც ევროკავშირის ელჩი იქნება ეს თუ მაღალი დონის წარმომადგენელი პოლიტიკოსები, მაგალითად ბორელის ბოლო განცხადება მახსენდება და ასე შემდეგ. ამის მიუხედავად თქვენ გპირდებით, რომ 2030 წელს გავხდებით ევროკავშირის წევრი და კიდევ უამრავი სხვა საკითხი იყო, რომელიც კრიტიკული პერსპექტივით იქნა ნახსენები ქართული ოცნების მხრიდან. აი ამ ყველა გამოწვევის თუ რა დავარქვათ ამას არასწორი მოპყრობის, აი თქვენ წეგან უსამართლო მოპყრობა ახსენეთ, როდესაც კანდიდატის სტატუსთან იყო საქმე დაკავშირებული. ამის მიუხედავად რატო გპირდებით იმას, რომ ევროკავშირში უნდა გავწევრიანდეთ? ევროკავშირის გაწევრიანება არის ჩვენი ხელისუფლების მიერ საზოგადოებას ახსოვს ინიცირებული იდეა კონსტიტუციაში, იმისთვის რომ ეს იდეა, ეს ისტორიული მიზანი გაგვემყარებინა. და ჩვენ ვიცით, რომ განსხვავებით მაგალითად იმ რეფერენდუმისგან, რომელიც ჩვენ ვიხილეთ გუშინ მოლდოვაში და ის შედეგები, საქართველოსში ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს საზოგადოების მხრიდან და ისტორიულად ყოველთვის ასე იყო, იმიტომ რომ ჩვენი ადგილი იყო და არის ევროპის სრულუფლებიან ოჯახში. რაც შეეხება ევროპარლამენტარებთან დაკავშირებულ საკითხებს, ჩვენ ყოველთვის მივესალმებით თანამშრომლობის და დიალოგის პრინციპს. ამაზე არაერთხელ განგვიცხადებია, მაგრამ როდესაც ვხედავთ, რომ ადამიანები, რომლებიც ისინი ევროკავშირს არ წარმოადგენენ, ისინი არიან პარლამენტის წევრები, რომელიც ევროპის მასშტაბით აირჩევიან და სულ რამდენიმე ადამიანზეა საუბარი, რომელსაც აბარია ესე ბრალებში, რომ თქვათ, საქართველოსთან მიმართებაში საკითხები, დანარჩენი უდიდესი ნაწილი ევროპარლამენტარებისა არიან ის ადამიანები, რომლებიც შემდგომში უყურებენ თუ ეს ადამიანები რას ამბობენ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხედავთ, რომ ეს ადამიანები არიან მიკერძოებული, ისინი მხარეს წარმოადგენენ და ისინი პირდაპირ პროპორციულად უკავშირდებიან წინა ხელისუფლებას და მათთან
იდილიაში არაერთი ესე ვთქვათ არაერთხელ მხილებული იქნენ, ამიტომ მათი მხრიდან ინიცირებული და შემდგომში ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუციები მართლაც არანაირი ფასის მატარებელი არა, იმიტომ რომ ისინი აბსოლუტურად არასახავენ იმ რეალობას, რაც ქვეყანაში ხდება, მაშინ როდესაც ქვეყანა მაქსიმალურად არის ორიენტირებული იმისკენ, რომ უფრო გაღრმავდეს ეს ურთიერთობები ევროკავშირთან, დღეს რეალობა გვაქვს იმისი, რომ ევროკავშირთან ჩვენ შეგვიძლია გადატვირთვის პოლიტიკით ძალიან ბევრ შედეგს მივაღწიოთ და ჩვენ დარწმუნებული ვარ. დასრულებს. უკრაინაში ომი დასრულდება და ეს ძალიან მალე მოხდება. ეს ურთიერთობები გადაიტვირთება და ძალიან სწრაფ პოზიტიურ დინამიკაში წავაწყდება. მადლობა, ბატონ გივი. გადავდივართ ბოლო რაუნდია ჩემი კითხვებისა თქვენს მიმართ, ის ასე ძირითადად ეკონომიკის ნაწილს შეეხება. ბატონ ალექსანდრე, თუ თქვენ ასე ვთქვათ პარლამენტში შეხვალთ იმ კონფიგურაციით, რომელიც შეიძლება იყოს, რომ თქვენ ხავდეს რაღაც ესეთი წარმომადგენლობა, არც თუ ისე ვთქვათ დიდი დამოუკიდებლად ვერ შექმნათ ვთქვათ უმრავლესობა და ასე შემდეგ, ხო? თუ შევხედავთ იმ პარტიებს, რომლებსაც აქვთ პოტენციალი შევიდნენ პარლამენტში, თქვენი იდეოლოგიური, ასე ვთქვათ, მეგობარი იქ შეიძლება არ ვიცი, მე არ წარმომიდგენია. ამ პერიოდმა საჩვენა, ხო, მე მგონი ბოლო 4 წლის პერიოდმა, რომ ეკონომიკურად და სოციალურად თქვენს იდეებს იქ ბევრი არავინ იზიარებს, ასე ვთქვათ. სხვადასხვა მიზეზით, შესაძლოა პოპულისტური მიზეზით, შეიძლება სხვა იდეოლოგიური მიზეზით და ასე შემდეგ. ამ მოცემულობაში როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი იდეების ეკონომიკური სამ შემთხვევაში, იმიტომ რომ შესაძლოა სასამართლო რეფორმაზე ვინმე დაგეთანხმოთ ან ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს ეკონომიკური ნაწილი და სოციალური ნაწილი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, იქ უფრო მითუმეტეს, როდესაც თქვათ, ან ძალაუფლების მატარებელი ჯგუფი იქნება ეს თუ ან რაღაც დიდი ჯგუფი იქნება, მათთვის ეს რაღაცა ისეთი ახალი, ხო, პასუხისგებლობა რაღაც თითქოს ამ სოციალურ პროექტებზე და ასე შემდეგ სხვანაირად დგას. როგორ წარმოგიდგენიათ ამის განხორციელება, რაც თქვენ გსურთ? და თუ ეს განუხორციელებელია, არ ვიცი, ბოლო 4 წელმა რა გაჩვენათ აი ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, მაშინ რას თავაზობთ თქვენ სამომრჩეველს კონკრეტულად ამ მიმართულებით? ჩვენ ვართ სიამდრეში ერთადერთი პარტია, რომელიც იდეები საერთოდ გააჩნია. იმიტომ რომ ყველა დანარჩენი პარტიების დაპირებებს არანაირ ღირებულება არ აქვს, არც არ განიხილავს ამ ღირებულებებს ამ იდეებს და ფაქტობრივად მარტო ჩვენი დაპირებების წინააღმდეგ არის ხოლმე კრიტიკა, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ ჩვენ ამის გამკეთებლები ვართ, თუ ამის შანსი გაგვიჭდა. და ამ სიტუაციაში, როდესაც მთელი პოლიტიკური სპექტრი დაცლილია იდეებისგან, არ დებატობენ, არ იცავენ თავის იდეებს, შინაარსობრივად ძალიან მარტივია ჩვენი დაპირებების რეალიზაცია, თუ პარტიებს, ქართულოს ნებას, ნაციონალურ მოძრაობას, არომლიას სხვა პარტიას დააჭირდა კოალიციაში ჩვენი ხმები და პრემიერ-მინისტრი ჩვენს გარეშე არ ინიშნება, ეს ნიშნავს, რომ კოალიციური შეთანხმება იქნება ზუსტად ამ იდეებზე. ეს იქნება სახელმწიფო საკუთრების ხალხისთვის თანაბრად უსასყიდლოდ გადაცემა. ეს არის აუცილებელი წინაპირობა, რომ გამდიდეთ, იმიტომ რომ ეს ქვეყანა ჩვენ უნდა გახდეს პირდაპირი გაგებით, როგორც ევროპაშია, როგორც ამერიკაშია და რა თქმა უნდა სასამართლოებრივად მნიშვნელოვანია საკუთრების დაცვის ნაწილშიც. და როგორც კი მათ დაჭირდება ჩვენი ხმები ძალოფლების შენარჩუნების მოპოვებისთვის, ჩვენ მხოლოდ ამ ორ ძირითად პირობას დავაყენებ, როგორც საკვანტოს. ამის იქით არ დავიხევით და არ დავთვალოთ პოზიციებს, იმიტომ რომ თუ არ ჩამოშალეთ ვერტიკალი ერთპიროვნული მართლობის, რომელსაც სასამართლო რეფორმა საჭირო და არ გავამდიდეთ ხალხი, ჩვენ იგივე წრეზე დავრჩებით აი სიძულვილის პოლიტიკის. აქედან გამომდინარე, კი, ერთი მხრივ ჩვენი ოპონენტები ამბობენ, რომ რაღაც განსხვავებულ იდეებს, მაგრამ მას სიტყვას ფასი არ აქვს, იმიტომ რომ სიამდვილეში არ სასხივებენ რომ თავისივე იდეების ჯერად. ჩვენ წლები ერთი და იგივე პოზიციაზე ვართ, ყველას ვაჩვენებთ, რომ პრინციპებს ვიცავთ, არ ყალატია ჩვენი პრინციპებისთვის, სულ ღიად ვიყავით ამ ნაწილში და თუ გაჩნდება ქართული ხალხი მოგხსნის იმ ხელა მანდატს, რომ ჩვენს გარეშე თარობა არ დაკომპლექტდეს, მაშინ ჩვენ აუცილებლად ვესწრებით, რომ პირობა, რომელიც იქნება წარმოებული ჩვენი მხრიდან, აუცილებლად გულისხმობს ხალხის გამდიდრებას. მიუხედავად იმისა, მოსწონს თუ არა ჩვენ პოტენციურ კოალიციის მონაწილეებს ეს იდეა. კი ბატონო, მადლობა. ბატონო გივი, სულ ახახანს პრეზენტაციაზე პროგრამის იყო რაღაც აი ეს გამრავლებასთან დაკავშირებით ეკონომიკის, ხო, მაგალითად 2012 წლიდან ვიდრე 2023 წლამდე ეკონომიკა ორჯერ გაიზარდა, თქვათ, შემოსავლები ამ რამდენჯერმე გაიზარდა და ასე შემდეგ. მაგრამ ასეთი შედარებები, მოდით შევთანხმდეთ, რომ საკმაოდ ბუნდოვანია და რატომ? იმიტომ რომ მაგალითად თუ ავიღებთ 2003 წლიდან 2012 წლამდე პერიოდს, იქაც სამჯერ გაიზარდა ეკონომიკა, ну გასაგებია საიდან დაიწყო და სადამდე მივიდა, ხო? მე შემდეგ კიდე უფრო ასეთი ტიპის ზრდებ, მე რაც უფრო მეტად
და თიზდება ეკონომიკა უფრო რთული ხდება მისი გაზრდა და ასე შემდეგ. ანუ ამგვარი შედარებები ცოტა ბუნდოვანია და ამიტომ ჩემი კითხვა ასეთი იქნებოდა. თვისობრივად რა შეიცვალა ეკონომიკაში წინა ხელისუფლებიდან ის როგორ იმას როგორი ეკონომიკა ქონდა და თქვენ როგორი ეკონომიკა თვისობრივად რა შეიცვალა და არა ვთქვა ეს გაურმაგდა ან გასამაგდა, ეს ერთი ნაწილია და მეორე საკითხი ეცეღან რაზეც დაობდით ბატონ ალექსანდრესთან, აი ეს პოსტპანდემიური და ომის ეფექტი რამხელა ამ წუთას არ დავიწყებ ამაზე საუბარს, მაგრამ ფაქტია რომ არსებობს. ფაქტია რომ არსებობს, თქვენ ექსპორტი ახსენეთ, სადაც საკმაოდ დიდი წილი რეექსპორტზე მოდის, რომლის სწორედ დაბუსტვაც ამ პერიოდში მოხდა ომის განმავლობაში. ესენი არ არის სტაბილური მდგომარეობა. ანუ რა სტაბილურ სისტემურ პროცესს აპირებთ იმისთვის, რომ ეს პროცესი, ანუ ზრდის პროცესი შევინარჩუნოთ, ანუ აღალი ზრდის პროცესი შევინარჩუნოთ, რა სისტემურ გარდაქმნას აპირებთ, როდესაც ეს ბუსტი, რომელიც დროებითია, მოდით შევთანხმდეთ, ის გაქრება. ისმენთ ორი წუთი. კი ბატონო, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ არამარტო ჯერადობით საზღვრავთ თუ ეკონომიკა რამდენჯერ გაიზარდა, არამედ კონკრეტული ციფრებითაც. თუ კი 2012 წლის ბოლოსთვის საქართველოს ეკონომიკა მთლიანად სადღაც 25 მილიარდს შეადგენდა, 2024 წლის ბოლოსთვის ის 90 მილიარდს გაუტოლდება. ანუ ფაქტურად მისული ვართ ამ ნიშნულამდე და შემდეგი 4 წლის განმავლობაში, როგორც თქვით, ჩვენი დაპირება არის, რომ 120 მილიარდს გაუტოლდება. ამიტომ აქ უკვე ცალსახად გამოსახული არის ის მოცემულობები, რომელიც იგივე მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდასთან არის დაკავშირებული და იმ სიკეთეებთან, რომელიც თვითონ ჩვენი მოქალაქისთვის და ზოგადად ქვეყნის განვითარებისთვის არის მნიშვნელოვანი. ეკონომიკაში თუ რა შეიცვალა, ალბათ სექტორი არ არის დარჩენილი, რომელშიც ჩვენ არ ქონდეს წინსვლა და პროგრესი. ყველაფერს რომ თავი გავანებოთ, ჩვენ განვაცხადეთ ამბიციური, მაგრამ რეალისტური გეგმა, რომ 2030 წლისთვის ჩვენი ქვეყანა მთლიანად იქნება დამოუკიდებელი ენერგორესურსების მატარებელი. უფრო მეტიც, ჩვენ ექსპორტზე უფრო მეტს გავიტანთ და ეს იმ პირობებში, როდესაც ეკონომიკა მნიშვნელოვნად იზრდება. ეს არის უმნიშვნელოვანესი ქვეყნის სტაბილურობის და გაძლიერებისთვის. რა თქმა უნდა, რაც შეეხება განვითარების შემდგომ პერსპექტივებს, აქ ბევრი მიმართულები გვაქვს ჩვენ ჩადებული კონკრეტული კომპონენტები. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება არის ჩვენი საზოგადოების განათლებაში ინვესტირება. დღეს განათლების ბიუჯეტი არის მესამე ქვეყანაში და შეადგენს 2.5 მილიარდს, მაგრამ ჯამურად ეს არის 3 მილიარდი და ჩვენ გვაქვს გამიზნული, რომ შემდეგ წლებში ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა გქონდეს აქ. იმისთვის, რომ პროფესიული უნარების სწავლება, ეს იქნება მეცნიერების განვითარება თუ სხვა, ეს რა თქმა უნდა ეკონომიკასთან ერთად შერწყმაში არის. ამიტომ ამ კონკრეტული კომპლექსური მიდგომებით და ინვესტიციების მოზიდვის და შესაბამისი პირობების შექმნით ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ ეკონომიკაში სწავლა. მადლობა. ჩემი ნაწილი, ესე ვთქვათ, კითხვებისა დავასრულეთ. რჩება ერთი რაუნდი, რომელსაც ისე თქვენ გაქვთ შესაძლებლობა კითხვა დაუსვათ თქვენს ოპონენტებს ამ შემთხვევაში და ბატონ ალექსანდრე, თქვენგან ვიწყებთ ამ რაუნდს, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა კითხვა დაუსვათ თქვენს ოპონენტებს. ბატონები, ისე ბატონ გივის. ხერხშირად ამბობთ, რომ მნიშვნელოვანი გზანელი არის, რომ არ გინდა თომი. ომის არიდება ორი გზით შეიძლება. დანებდე, სუსტი იყო, ბოდიშები უხადო, ან ძლიერი ჯარი ყავდეს, ძლიერი მეგობრები ყავდეს და აი ამ მეორე მიმართულებით თქვენ აშკარად არ მიდიხართ, აშკარად პირველი არ შეეთ და მაგრამ თუ მაინც ფიქრობთ რომ შეიძლება ოდესმე ძლიერი ვიყოთ, რა იარაღი გვიყიდიან, რა გავკეთებიათ გაძლიერების ჯარის და დაფინანსოთ რა ის ერთი საწყალი ზონა, რომელიც წინათო აფრინდა და მე მგონი მეტი არ გავკეთებია. კი ბატონ. ბატონ გივი ორი წუთი. მშვიდობის პოლიტიკა არის უალტერნატივო და ფაქტი არის, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ დაამტკიცა, რომ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ერთადერთი ხელისუფლებაა, რომელმაც ამ ქვეყანას მშვიდობა და სტაბილურობა მოუტანა. რა თქმა უნდა, თავდაცვის ძალების გაძლიერება ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია და შემდეგი 4 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯები გადაიტვება, ისევე როგორც ამ წლების მანძილზე ჯარის გაძლიერებისთვის, მისი სრული აღჭურვისთვის და მისი დაახლოებისთვის იმ სტანდარტებთან, რასაც ნატო სტანდარტები ქვია, მაქსიმალური კეთდებოდა
გაკეთდება და მომავალშიც გაკეთდება, იმიტომ რომ ჩვენ ყვავს მართლა წამაყო თავდაცვის ძალები, ჯარები, რომლებიც ღირსეულად უძღვებიან თავის საქმეს. შესაბამისად, მინდა სრული პასუხისგებლობით გითხრათ, რომ როგორც აღჭურვის ნაწილში, ასევე მომზადების ნაწილში, ჩვენი სამხედროები გადიან ძალიან მაღალი რანგის წვრთნებს და არაერთ საერთაშორისო მისიაში მათ დაამტკიცეს, რომ ისინი არიან ღირებული პარტნიორები და ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მატარებელი სამხედროები. რაც შეეხება თქვენს რიტორიკულ ნათქვამს თითქოს და რაღაც ბოდიშებთან და ესე ვთქვათ მოცემულობებთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოებისთვის განმარტოთ, რომ ურთიერთმიტევება არის გზა იმისკენ, რომ საკითხის შემდგომი გადაწყვეტა და შერიგების პროცესი დაიწყოს. ამიტომ ჩვენი ხელისუფლება საზოგადოების უდიდესი მხარდაჭერით და გვერდში დგომით გეგმავთ, რომ ჩვენთვის შემდეგი 4 წლის განმავლობაში უმთავრეს პრიორიტეტად იქნება ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ისევ და ისევ მშვიდობის გზით და ამისთვის ჩვენ აბსოლუტურად ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად. კი ბატონო, მადლობა, რომ გივით თქვენი 30 წამი გაქვთ. ძლიერი ჯარი გინდათ რო კონტეს და ამის გარეშე შეუძლებელია მართლა მშვიდობა, სწორი მშვიდობა თუ გინდა, მაგრამ ნატო სტანდარტი მათ შორის გულისხმობს, რომ 2% მთლიანი შიდა პროდუქტის უნდა იხარჯებოდეს ჯარზე. ჩვენ ამაზე ნაკლებს ხარჯავთ უკვე დიდი ხანია და დიდი ნაკლი ამ ხარჯების მიდის ბინების შენებლობაზე და არა წრთნებზე მაგალითად და არა თანამედროვე შესყიდვაზე და როგორ არის თავსებადი ის რო ჩვენ ჯარს არ ვაფინანსებთ სათანადოდ ნატო სტანდარტების მიხედვით და თქვენ თანამბობთ რომ ძლიერი ჯარი ხდება. ნიშნეთ 1 წუთი გაქვთ. თუ თქვენ ნახავთ როგორც ნატოს ასევე სხვა საერთაშორისო იმ უწყებების ანგარიშებს, რომლებიც სწორედ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას აფასებს, ფაქტიურად ყველა ისინი მიუთითებენ, რომ ქართული ჯარი დღეს თავისი ეკიპირებით და შესაძლებლობებით და წვრთნით და უნარებით აბსოლუტურად თავსებადი არის ნატოს სტანდარტებთან. ასე რომ არ იყოს, ქართული საბრძოლო შენაერთები არ იქნებოდა ჩართული იმ გლობალურ მისიებში, რომელიც სხვადასხვა ქვეყანაში გლობალური უსაფრთხოების საკითხებს ემსახურებოდა. და მინდა ძალსახად ვთქვა, რომ სწორედ ქართული ჯარის ძალიან დიდი ძალისხმევით და მეცადინეობით და გამოვლენილი უნარებით შესაძლებელი გახდა იმ მაღალი ავტორიტეტის მოპოვება საერთაშორისო დონეზე, რომელთაც საქართველოს შეიარაღებული ძალები სარგებლობენ და მინდა ისიც ვთქვა, რომ გამოვხატო პირველ რიგში უდიდესი პატივისცემა ქართული ჯარის მიმართ და ვთქვა, რომ ეს მხარდაჭერა გაძლიერდება და კიდევ უფრო გაიზრდება და ამისთვის ხელისუფლება რა თქმა უნდა შესაბამის რაციონალურად. მადლობა ბატონ გივი. თქვენთან უნდა დავრჩეთ თქვენი რიგია, რომ დაუსვათ კითხვა თქვენს რომელიმე ოპონენტს. თუ არის შესაძლებელი, რომ სამივე რესპონდენტს დაუსვათ კითხვა და დამატებითი დროის გარეშე შეგვიძლია. კი ბატონო, თუ შეთანხმდებით თითოეულ თქვენგანს 2-2 წუთს მოგცემთ იმისთვის, რომ უპასუხოთ ბატონ გივის კითხვას. ეს კითხვა ძალიან მარტივი არის. რამდენად მიაჩნიათ, რომ ქვეყანაში მშვიდობა იქნებოდა დღეს შენარჩუნებული, რომ წინა ხელისუფლება ყოფილიყო ხელისუფლებაში. ბატონო გივი, კითხვა ისევ და ისევ ცდილობა აი მაგათ ნარატივის გავრცელება, რომ არიან ქოცები და ნაცები და მეტი არავინ არის და კი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება ცუდი ხელისუფლება იყო, მაგრამ ქართული კონსტიტუციის ხელისუფლება იმდენად უარგისია, რომ ხო ნაციონალური მოძრაობის ლანძღვით იმართლებს საკუთარ თავს. მაგრამ მინდა შევახსენო ბატონ გივის, რომ 2008 წლის ომი რუსეთმა დაიწყო. როგორც სამაჩაბლოში კონფლიქტი რუსეთმა დაიწყო, როგორც აფხაზეთში კონფლიქტი რუსეთმა დაიწყო და ყოველ ჯერზე ჩვენ ვიყავით სწორ მხარეს, ჩვენ ვიცადით საკუთარ თავს. და რუსეთის იმპერიალისტური და შოვინისტური რაღაც იდეები არ არის დამოკიდებული არც ზვიად გამსახურდიაზე, არც ედუარდ შევარდნაძეზე, არც მიხეილ საქართველოზე, არც ბიზნესმენშულზე. შეიძლება უკეთესი მთავრობები ყოლოდა, შეიძლება უარესი მთავრობები ყოლოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში რუსეთის ბუნება, მათ შორის ჩანს უკრაინის მაგალითზე, როცა არც იანუკოვიჩის ხელისუფლება უშველა უკრაინას, არც პოროშენკოს მცდელობა პუტინთან მეგობრობის, არც დღევანდელი პრეზიდენტის და როცა რუსეთს ჩაფიქრებული აქვს ომის დაწყება, ეს ომი იწყება, მიუხედავად იმისა, მთავრობა როგორ იქცევა. და ერთ-ერთი დაცვა ჩვენი არის ის ძლიერი მეგობრები, რომელიც ევროპაში და ამერიკაში არიან და აი ეს გზა არის ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომ გავექცეთ ამ რუსულ იმპერიალს, რომელიც ხვეყლებად უკვე საუკუნეებია და ჩვენ მთელი ისტორია გვეუბნება, რომ იმაზე კი არის დამოკიდებული ჩვენი ბედი. მადლობებს ვუხდით ბოდიშებს თუ ვეჩხუბებით, არამედ იმაზე, რომ გვყავს ძლიერი მეგობრები და აი ამ გზას აფუჭებ თქვენ ახლა
და ამართლებს საკუთარ თავს ნაციონალურ მოძრაობით. არადა ჯობია რომ ჩვენ ვიმეგრულოთ ევროპელებთან, ამერიკელებთან და მათთან ერთად დავიცვათ საკუთარი თავი, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა ჯერჯერობით და სამწუხარო ჩვენ არ გვაქვს. მადლობა ბატონებო, ჩვენი დებატები დასასრულს მიუახლოვდა და რჩება მხოლოდ თქვენი მიმართვისთვის განკუთვნილი თითო წუთი, ბატონ სანდრო, თქვენი ერთი წუთი. ძვირფასო მომრჩევლობ. თქვენ რამდენიმე დღეში შეიძლება გააკეთოთ არჩევანი როგორც ხშირად წასულში ვიღაცის წინააღმდეგ, მიშას წინააღმდეგ, ბიზნეს წინააღმდეგ და თუ ასე მოიქცევით და არჩევით იქ სადაც ხართ, ანუ სიძულვილი ცავსე ღარიბ და უსამართო წესების ქონე ქვეყანაში. რამ თუ უბრალოდ უარს სიტყვით აი ასეთ არჩევანზე და გინდათ რომ დიდარ ქვეყანაში ვიცხოვროთ, სამართლიანი წესები გქონდეს, მაშინ ამ არჩევნებზე ერთადერთი არჩევანი გაქვთ რომ გირჩი გააფერადოთ, 36 გააფერადოთ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ეს სიძულვილი, ჩვენ არ გვინდა შურისძიება, ჩვენ არ გვინდა ვიღაცასთან დაპირისპირება. 30 წელი მეგონი საკმარისი დროა იმისთვის, რომ გავიგოთ, რომ ეს შუღლი, ეს ბრძოლა უნდა დავასრულოთ. ერთმანეთთან ბრძოლით ჩვენ ვერ გამდიდრდებით და უკეთეს ქვეყანას ვერ ავაშენებთ. ამიტომ თუ მართლა გინდათ ნორმალურ ქვეყანაში ვიცხოვროთ, დაგვიჭრიათ ხარი და ჩვენ პირობას გაძლევთ, რომ შურისძიების ნაცვლად მომავალზე ვიფიქროთ.